И Русетис самамулу омис музеумში ცალცალკე შეხვდა ბურჯანაძეს და ნოვაიძეს. 10 წუთიანი შეხვედრების შემდეგ რუსეთის პრემიერმა და ქართული ოპოზიციის ლიდერებმა ერთმანეთს მადლობები გადაუხადეს და განაცხადეს, რომ მონუმენტის გახსნა შესაძლოა რუსეთ-საქართველოს ურთიერთობის ახალი ეტაპის დასაწყისი გახდეს. Კიდევ ერთხელ გემშვიდობისა. Კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ მადლობა იმისათვის, რომ გამონახეთ დრო და ძეგლის გახსნას და ჩამოხვედით. Იმედი მაქვს, რომ მოგეწონათ. Შეიძლება ითქვას, რომ თქვენ იღებდით მონაწილეობას ერთ-ერთი ვარიანტის შერჩევაში. Мы мгони арчевани წარმატებული აღმოჩნდა. Მე გათვლას ვაკეთებ იმაზე, რომ ეს იქნება კარგი სიმბოლური ნაბიჯი ურთიერთმისაღები გადაწყვეტილებების გზაზე სახელმწიფოთა შორის ურთიერთობების ნორმალიზაციისთვის. Დიდი მადლობა სიტყვებისთვის, რომლებიც განსაზღვრავენ მნიშვნელობას ორმხრივი ნორმალური და თანასწორუფლებიანი ურთიერთობისა რუსეთსა და საქართველოს შორის. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მინდა ვთქვა, რომ რა თქმა უნდა არსებობს სურვილი, რომ ეს ძეგლი გახდეს საწყისი ურთიერთობების ნორმალიზებისა ჩვენი ერების ინტერესებიდან გამომდინარე. Ურთიერთობები, რომელიც სასიკეთო იქნება ქართველი და რუსი ერისთვის, რადგან არანორმალური ურთიერთობები ხელს არ უწყობს კეთილმეზობლურ ურთიერთობებს და იმ პრობლემების მოგვარებას, რომლებიც არსებობს ამ ურთიერთობებში. Დიდი მადლობა, რომ მონაწილეობა მიიღეთ ღონისძიებაში და იმიტომ, რომ ხარი დაუჭირეთ ძეგლის აღდგენის იდეას. Самоло омში დაღუბულთა ხსოვნის საპატივისცემო იდეას, რომლის განადგურებაც უნდა დათ ქუთაისში. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბევრი ადამიანი პოზიტიურად გამოეხმაურა ამ ფაქტს საქართველოში. გულისხმობთ ძეგლის აღდგენას. ჩვენ ვიცით, რომ საქართველოსა და რუსეთ შორის ურთიერთობები, ტრაგიკული მოვლენები და ძეგლის განადგურება დაკავშირებულია იმ პოლიტიკასთან, რაც საქართველოს დღევანდელმა ხელისუფლებამ აირჩია. პირდაპირ კი ეს მოვლენები ერთმანეთთან დაკავშირებული არ არის. საუბედურო ჩვენ ამას ვამჩნევთ საბჭოთა კავშირის სხვა რესპუბლიკებთანაც. ამიტომ კიდევ ერთხელ მადლობა გადაგიხადეთ. Проявление одной и той же политической линии. Დიდი მადლობა ძეგლისთვის. Ერთი წლის წინ თქვენ სწორედ მაშინ მომიწვეთ, როდესაც ძეგლი გაანადგურეს. Ეს იყო მემორიალი იმ უდანაშაულო ხალხისა, რომლებიც ომში დაიღუპნენ. ეს ვანდალური ფაქტი იყო. მე ვერ დავიჯერე, რომ აქ ქანდაკებას ასე მალე აღადგენდით. ამიტომ დიდი მადლობა, რომ ეს ძეგლი პაკლონაია გარაზეა.